ზეწოლა არ არის გამამართლებელი სუვერენული სახელმწიფოების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებზე. ჩვენი გამოცდილებიდან შეგიძლია გითხრათ, რომ პოლიტიკურად თუ ძლიერი ხარ იმისთვის, რომ წინააღმდეგობა გაუწიო და არ დათმო ზეწოლა ვერ იმუშავებს. ჩვენ ნახეთ, რომ უკრაინაზე საგარეო ზეწოლა განხორციელდა ევროინტეგრაციის შესაჩერებლად, როგორც ეს უკრაინის ხელისუფლება მოიმიზეზა. ევროკავშირთან მჭიდრო ურთიერთობები არ ნიშნავს რუსეთთან ურთიერთობების გაფუჭებას. თვლით, რომ ესეთი ტიპის შეთანხმებები მომგებიანია ოფიციალური მოსკოვისთვისაც, რადგან რაც უფრო ძლიერია ეკონომიკა მის მეზობლად, მით უკეთესია ეს რუსეთისთვის. რუსეთის მიერ გადადგმული ნაბიჯები აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების მისამართით შეუსაბამოა 21 საუკუნეში საერთაშორისო ურთიერთობებთან. ევროკავშირი დარწმუნებულია, რომ რუსეთის ნებისმიერი ქმედება, რომელიც მეზობელი ქვეყნების სუვერენიტეტის წინააღმდეგ არის მიმართული, ეუთოს ჰელსინკის პრინციპებს ეწინააღმდეგება. ევროკავშირისთვის რუსეთის სტრატეგიული პარტნიორია. მოსკოვთან სამიტი იანვრის ბოლოს გვექნება და ამ საკითხს აუცილებლად განვიხილავთ.